პირველ რიგში სოლიდარობა ლევან აბლოთიას, ახალგაზრდა ადამიანს, რომელიც თავის პროფესიულ მოვალეობას ასრულებდა და უბრალოდ აი ეს ემოუნდა ბიძინა ივანიშვილის სუსის ხელქვეითებს და გადმოვაგდეს მეორე სართულიდან. სოლიდარობა მთელს თავარ არც და მთელს ჟურნალისტთა კორპუსს, ყველა ჟურნალისტს. სოლიდარობა და გამძლეობა იმ ადამიანებს, ვინც მართლაც გადაჭარბების გარეშე ბრძოლის ავანგარდში დგანან და იღებენ დარტყმას პირველი საკუთარ თავზე. თითოეული ჩვენგანის და ყველა პატრიოტი ადამიანის ცხოვრების გასაუმჯობესებლად და მომავალი უკეთესი საქართველოს სახელით იბრძვია. მე მგონი ყველანი დავწუნდით კიდევ ერთხელ, რომ ხელისუფლება, რომელიც 5 ივლისის შემდეგ კვლავ ბედავს და ჟურნალის მეორე სართულიდან აგდებს და ახლა ამბობს, რომ ის თავისით გადმოვარდა, არ არის ხელისუფლება და არც რეჟიმია. ესენი არიან აი აქ, სადაც ჩვენ ახლა ვდგავართ. აი აქ მომუშავე მაღალი თანამდებობის პირების მონდურ მორჩილებაში ყოფი ადამიანები. ის ბატონი კობახიძე, მდინარაძე, კალაძე, ღარიბაშვილი, ესენი არიან უბრალოდ მოლაპარაკე თავები, ძვირფასო მეგობრებო. ამ ქვეყანას მართავს თავიდან ბოლომდე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. ქვია ასე, ამ სამსახურს. მაგრამ ეს სახურება მხოლოდ ერთ ადამიანს. და ჩვენ ახლა გვაქვს ცივილიზაციური არჩევანი. ნუ რავი, ნუ რავის, ნუ მიაყენებს შეურაცხყოფას და ნუ ეტყვის, რომ ეს არის ადგილობრივი თვითმართველობის არჩევანი. არჩევნები, სადაც უნდა გადაწყდეს, ვინ უკეთეს დააგებს ასფალტს და მოკიწყავს გზას ქვაფენილით უკეთესად და უკეთესი ხარისხის ქვას დააგებს და ფილებს. ეს არის ცივილიზაციური არჩევანი. ან ქუჩებში ხოცავენ, ან ვერ ხოცავენ. ან გვაშანტაჟებენ, ან ვერ გვაშანტაჟებენ. ან გვართმევენ მომავალს, ან ვერ გვართმევენ მომავალს. ან ჩვენი ბავშვები, თქვენი ბავშვები იამაყებენ ამ ქვეყანაში ცხოვრებით. ან ყველა მეკლად უნდა ვიფიქროთ ამ ქვეყნიდან წასვლა. აი ეს არჩევანია. და არა ის არჩევანი, რომელსაც ბედავს სუსის დამქაშები. და ბედავენ და საუბრობენ, მათ შორის გამოდის ადამიანები და საუბრობს, რომ ეს თვითმართველობის არჩევნებია. ბატონი კალაძე მყავს ხელმძღვანელობაში და მე არ მეხება იქ ვინმის უღებს, ვინმის ჩაგრავს, ვინმის აშანტაჟებს. მე ვარ დაკავებული საქმითო. და ამათი საქმე არის მხოლოდ და მხოლოდ ის, რითიც არის დაკავებული ქარელის მერობის კანდიდატი, მეტსახელად ოსტატი, რომელიც თუმე 2008 წელს გადმოუბირებია და რომლის პირდაპირ მოვალეობა ყოფილა სათოთო კამერების დამონტაჟება მაღალი თანამდებობის პირებისთვის. და ასეთი ადამიანებით არის დაკომპლექტებული ეხლა ბიძინა ივანიშვილის საარჩევნო ოლქები მისი კანდიდატების სახით. ხახნო, ეს არის უბრალოდ არჩევანი, სადაც უნდა დავადასტუროთ, ან ამაყი ხალხი ვართ, ან უბრალოდ მასავართ, რადგან მივაჩნიოთ ბიძინა ივანიშვილს. ამიტომ მოვიკრიბოთ ძალები და საკადრისი პასუხი უნდა გავცეთ, სანამ ჩვენს შვილებს, ჩვენს შვილიშვილებს, ჩვენს შობლებს გადმოგვიყრიან მეორე, მესამე, მეოთხე სართულიდან, სადაც თავარ გამზირზე, ქვეყნის რუსთაველის გამზირზე სცემენ ახალგაზრდებს და მეორე გამოვა სუსის დავერბოვკებული მაპარტიეთ ამ სიტყვით ბატონი კობახიძე თუ დინარაძე თუ ცხვევი და იტყვიან, რომ ეს ყველაფერი ახდება. ჩვენ მაგრები ვართ, იმიტომ რომ მილიარდები გვაქვს. მე რა რომ თქვენ ბევრი ხართ. ამიტომ დავაჯეროთ საკუთარი თავები პირველ რიგში 2 ოქტომბერს და არ მივცეთ მართლაც ამ მასას, რომელიც არის მოკალათებული ამ შენობაში და ხელისუფლებაში, რომ ჩვენ შვილებს მომავალი წაართვან. დიდი მადლობა. მეც პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სოლიდარობა ლევან აბლოთიას, ბექა ყორშიას, რომლებმაც გაიარეს საშინელი წუთები ქარელში, ასევე მთავარაფს და აბსოლუტურად ყველა ჟურნალისტს, რომლებიც არიან პირდაპირ ფიზიკური ძალადობის მსხვერპლი. და მე მართლა ვერ წარმომედგინა, რომ ლექსო ლაშქარავას მკვლელობის შემდეგ ქართული ოცნება გაბედავდა კიდე ამას. თუმცა ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ქართული ოცნების ფსკერი უბრალოდ არ არსებობს. რაში ჩვენ ვიმყოფებით, ეს არ არის პოლიტიკური პროცესი. ქართული ოცნება შეეხო ყველაზე ძვირფას, ამაზე მაღალი ფასეულობა უბრალოდ არ არსებობს. ეს არის ადამიანის ჯანმრთელობა, ადამიანის სიცოცხლე, ადამიანის თავისუფლება. ყველა ამ მიმართულებით ადამიანის თავისუფლება არის სრულიად შეზღუდული პირდაპირი მასიური ტერორისტული რეპრესიული საბჭოთა თვალთვალით აბსოლუტურად ყველა ადამიანის ბაგაბაღის
და სკოლის მასწავლებლებიდან დაწყებული. ადამიანის სიცოცხლე არის საფრთხეში ჩვენი ქალაქის ქუჩებში. და ჩვენ ეს ნახეთ, არა მხოლოდ 5 ივლისს, არამედ 5 ივლისის შემდეგ. ადამიანის ჯანმრთელობა არის საფრთხეში და ჩვენ დღეს გვიწევს იმაზე ლაპარაკი, რომ ადამიანი, ვინც ჩვენ გვემსახურება, ჩვენი ქალაქის მოქალაქეებს, იღებს კადრს და პროფესიულად ასრულებს თავის მოვალეობას, მას ისვრიან და მას ულეწავენ ძვლებს. ამიტომ ეს არ არის პოლიტიკა, ეს არის ბრძოლა, რომელშიც ჩვენ გვაქვს, ჩვენ პოლიტიკოსებს, მაგრამ ყველა საქართველოს მოქალაქეს არჩევანი, ჩვენ არავის არ დაუტოვები ვართ არჩევანის გარეშე. და ჩვენი არჩევანი არის იმის თქმა, რომ 2 ოქტომბერს ჩვენ არ ვნებდებით, ჩვენ არ ვშინდებით, ჩვენ არ ვაპირებთ, რომ გავხდეთ ტერიტორია, სადაც ადამიანებს კლავენ. ჩვენ მივდივართ და ვაკეთებთ არჩევანს ადამიანის ღირსების, თავისუფლების, პატივისცემის სასარგებლოდ. სწორედ ეს არის არჩევანი, რომელიც ჩვენ გვიდგას 2 ოქტომბერს. მოგესალმებით ყველას. ეს ჩვენ ხარდაჭერა ბექა ყოშიას და ლევან აბოთიას და ყველა ჟურნალისტ, ყველა ოპერატორს, რომლებიც ახლა რეალურად არიან ფრონტის წინახაზზე და ეს ფრონტის წინახაზის უფრო დაძაბული გახდება, რაც უფრო მოახლოვდება არჩევნები. 2 ოქტომბერს არჩევნებს ატარებენ ესენი. ესენი ატარებენ. არავინ არ მოიტყოს თავი, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია არის რაღაცა ორგანო, რომელიც არჩევნებს ატარებს. ის უბრალოდ იქნებიან გამფორმებლების შედეგებს, მაგრამ არჩევნებს ამ ქვეყანაში ატარებს სუს. ყველგან ესენი არიან, ესენი არიან შემძრალი ყველგან ადამიანის ცხოვრებაში. ამათ მაიციან ყველაფერი თქვენ შესახებ, იციან რა სჭამთ, იციან რა სვამთ, იციან რა მოგწონთ, იციან რა არ მოგწონთ, ყველა თქვენი სუსტი წერტილი ეციან და ამ სუსტი წერტილის გამოყენებით ცდილობენ, რომ ძალაუფლება შეუნარჩუნონ ივანიშვილს და იმ რეჟიმს, რომელიც ახლა არის საქართველოში. მათ შორის კანდიდატების უდიდესი ნაწილი არიან ან პირდაპირ არიან სუსის ხალხი, ან არიან მათგან დავებულკებული ადამიანები. ეს არის რეალობა, რომელშიც ჩვენ ცხოვრობ. 2 ოქტომბერს ამათი დამარცხების ერთ-ერთი გზა არის წმენა. უნდა დაიჯეროთ ყველა ეს ქვეყანა არ არის განწყობილი, რომ იყოს წუმპე. ჩვენ შეგვიძლია ამ ქვეყნიდან გავაკეთოთ უკეთესი ქვეყანა. ამის არის აუცილებელი, რომ თავი არ აღიდა ცხა თქვენს ხელში არის. ეს არის თქვენი ხმა 2 ოქტომბერს არ დაიზაროთ. როგორც არ უნდა შეგაშინო, მოატყუეთ რომ გეშინიათ. რაც არ უნდა შემოგთავაზონ, გამოართვით ნებისმიერ რამე. როგორც არ უნდა დაგეუნქრონ და აჩვენეთ რომ თვითონ შეშინებულები ხართ, მაგრამ 2 ოქტომბერს მიდი და შემოხაზეთ ნებისმიერი პარტია გარდა 51 ნომრისა, რომ დამთავრდეს. და არჩევნების შემდეგ, ოდესაც ჩვენ გავალთ ხელ ახალ არჩევნებზე, ეს ხელისუფლება შეიცვლება ყველა შემთხვევაში მომავალწელს. და ხელისუფლების შემდეგ პირველი რაც უნდა დაიგრეს, არის ეს სუს უნდა დაიგრეს, ისევე როგორც შესაძლებელი არის სასამართლო სისტემა, შესაძლებელი არის შინაგან საქმეთა სამინისტრო. არ შეიძლება ამ ქვეყანაში მოსმენები გზადებოდეს და ადამიანებს ეშინოდეს ტოპიანი ხალხი და ვინც ამის წინამდებ წავა ხელისუფლების შემდეგ ის იქნება პირველი ნაბიჯვარი. მადლობა.